არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. არც ის ეკონომიური ძალიან დიდი პოტენციალი, რომ უცებ დავიპყროთ თუნდაც რეგიონი. მაგრამ ჩვენ გვაქვს ის უზარმაზარი, ძალიან ძლიერი იარაღი, რასაც ქვია ცოდნა, მეცნიერება, კულტურა და ძალიან მდიდარი რეგიონი ამ ხრივ, არა მხოლოდ დღევანდელი დღით, თავისი წარსულით, კიდევ ერთხელ თავისი არქეოლოგიით, თავისი რელიგიით, თავისი ძირებით და თავისი მომავლითაც.